რეალური საფრთხე თუ ჩვეული საომარი რიტორიკა. ეს შეკითხვა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში მას შემდეგ გაჩნდა, რაც სამუშაო ვიზიტით შეერთებულ შტატებში მყოფმა საქართველოს პრეზიდენტმა ნატოს სამიტში მონაწილე ქვეყნებს რჩევა მისცა. ჩიკაგოს სამიტის წინ სააკაშვილი საქართველოში არსებულ ამჟამინდელ სიტუაციას 2008 წელთან ადარებს. ალიანსის ქვეყნებს საქართველოს პრეზიდენტი მაპის მინიჭების პროცესში ყოყმან შეადანაშაულებს და შედეგად მიღებულ აგვისტოს ომზე მიანიშნებს. Თუ რაღაც პარალელებს გავაკეთებ, ძალიან გავს ფორმალურად ზედაპირულად სიდა სიტუაცია 2008 წელს. მაშინაც იყო ნატოს სამიტი, მაშინაც იყო არჩევნები ამერიკაში, რუსეთში, საქართველოში და რითიც დამთავრდა 2008 წელი, ყველა კარგად ვიცით. იმ სიტუაციაში, როცა ნატომ გამოაგზავნა გარკვეულწილად ყოყმანი აჩვენა და ამიტომ ჩვენთვის წელს როგორც არაზრუნვს მნიშვნელოვანია რომ დაფიქსირდეს რომ ჩვენ ნატოში გვაქვს პროგრესი. მიხეილ სააკაშვილმა ეს განცხადება ჩიკაგოს სამიტის მნიშვნელობაზე საუბრისას ქართული ნაციონალური არქივისათვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. რას ნიშნავს პრეზიდენტის ფრაზები და დღევანდელი სიტუაციის 2008 წელთან შედარება? ამ შეკითხვებს დღეს თბილისში ოპოზიციის ლიდერებმა უპასუხეს. ძალაუფლების დაკარგვის შიში სააკაშვილმა შეიძლება ნებისმიერი პროვოკაცია ჩაიდიროს, მათ შორის რაღაცა ასე იგი დაპირისპირების პროვოცირება. თავარი ეს არ არის, თავარი ახლა ეს პარალელები არ არის, თავარი წარსულის გახსენება არ არის, თავარია მიჯნა 2012 წლის არჩევნები, რომელიც საქართველოს უტოვებს შანს გახდეს ნატოს წევრი. ეს არის მისი სტანდარტული ჩვეულებრივი საუბარი, როდესაც ყველაფერი ხვებს უნდა გადააბრალოს და უნდა ილაპარაკოს იმაზე, რომ პრობლემებს ქმნიან ხვები და არა ვთქვათ ის მდგომარეობა, რომელიც მან შექმნა ქვეყანაში. საპარლამენტო უმრავლესობაში ოპოზიციის ვარაუდებს არასერიოზულად მიიჩნევენ და 2008 წლის სცენარის განმეორებას გამორიცხავენ. ისიერი საფრთხე რა იმას სახელმწიფოს კონფლიქტისა სამხედრო აგრესიის რუსეთის მხრიდან ასეთი ისიერი საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ მუდმივად მზარდია საქართველოს მიმართ ხარდაჭერა ჩვენი მეგობრობის მხრიდან და ბუნებრივად ძალიან მტკიცია ძალიან თანამედროვე ჩვენი პოზიცია. 2008 წლის 4 წუთიან სატელევიზიო კომენტარში მიხეილ სააკაშვილმა 2008 წელი ორჯერ ახსენა. ინტერვიუს დასასრულს მან ავღანეთში მყოფ ქართველ ჯარისკაცებზე ისაუბრა, რომლებიც მისი თქმით ავღანეთში ბრძოლით იმას უზრუნველყოფენ, რომ ვეღარავინ გაიმეორო საქართველოში 2008 წლის სცენარი, ვერც წელს და ვერც მომავალში.